ფოლოდ მენტალობა დრო გავიგოთ მათზე მეტი და უთხრათ ჩვენ აქ ვართ ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე ნინო მეუნარგიასთან ერთად ჩვენ აქ ვართ ხმჭიდობის აკლავ მოგესალმებით ეთერში გადაცემა ჩვენ აქ ვართ ცვლილება შევიდა საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მოსწავლის ჩასარიცხად წარსადგენი აუცილებელი დოკუმენტების ნუსხის შესახებ განათლების მინისტრის ბრძანებაში და ასევე ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მოსწავლის ჩარიცხვისა და მოსწავლის სტატუსის შეჩერების წესის დამტკიცების შესახებ ბრძანებაში ცვლილებები სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა სასარგებლოდ განხორციელდა დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩემი სტუმარია ეკატ გებუაძე, ინკლუზიურ განათლებისა და განვითარების დეპარტამენტის სამმართველოს უფროსი. სამმართველოს უფროსი კი. ეკა, დიდი მადლობა მოსვლისთვის, ჩემი ხშირი სტუმარი ბრძანდებით და ყოველთვის ესეთი პოზიტიური და საქმიანი ინფორმაციებით და სიახლეებით მოდიხართ. საუბარია ცვლილებებზე, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა სასარგებლოდ განხორციელდა ეს ცვლილება და რაზეა ზოგადად საუბარი. გისმენთ. ფიასერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-98, ველოდებით თქვენს არს. მეც მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. კიდევ ერთი სიახლეა, რომელიც წარმოადგენს განათლებისა და მეცნიერების, კულტურის, სპორტის სამინისტრო. მოგეხსენებათ, საზოგადოება მიცის, რომ პირველკლასელთა რეგისტრაცია ხორციელდება სამ ეტაპად. პირველი ეს იყო დედმამიშვილების რეგისტრაცია, მეორე ეს იყო საყოველთაო რეგისტრაცია და მესამე ეტაპი, როდესაც ის მოსწავლეები, რომლებიც ასე ვთქვათ, გარკვეული მიზეზების გამო ვერ ახერხებდნენ პირველ და მეორე ეტაპზე რეგისტრაციას, ხდება მესამე ეტაპზე. თუმცა სიახლე სწორედ ის არის, რომ ჩვენმა გამოცდილებამ და არა ასე ვთქვათ, დაახლოებით ეს არის 10-15 წლის გამოცდილება, რომ აჩვენა, რომ პირველკლასელთა რეგისტრაციის პროცესში საკმაოდ რთული იყო საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების რეგისტრაცია. ის ბავშვი არ იყო დედმამიშვილი, მას უწევდა საყოველთაო რეგისტრაციაზე რეგისტრირება, რა ძალიან ართულებდა მშვილების, ასე ვთქვათ, შობლებისთვის აი ამ ტექნიკურ რაღაც ოპერაციას. შესაბამისად, ჩვენ ეს არ იყო ერთადერთი მიზეზი. მიზეზი ასევე არის ის, რომ როდესაც ბავშვი რეგისტრირდება და ვიცით, რომ სკოლაში მიდის, სკოლას არჩება და სისტემას არჩება გარკვეული დრო იმისთვის, რომ მოემზადოს პირველკლასელს, დახვდეს შესაბამისად, რას გულისხმობთ, მაგალითად, როდესაც სკოლას ეცოდინება დროულად, რომ მიდის თუნდაც აი ეთნიკ მოსარგებლე მოსწავლე, უნდა დაიწყოს სკოლამ ზრუნვა იმაზე, რომ იმართოს ინფრასტრუქტურის სპეციალურ სააგენტოს, რომ საჭიროების იდენტიფიცირება მოახდინოს და სთხოვოს, რომ ხელმისაწვდომობისთვის დაიწყოს ზრუნვა იმისთვის, რომ სკოლა დახვდეს მზად სექტემბრის თვეში ახალ მოსწავლეს. ეს ეხება ასევე მასწავლებლების გადამზადების პროცესს, ეხება ასევე სხვადასხვა რესურსების შეძენას თუ რესურსების დამუშავებას, ცნობიერების ამაღლებას და ასე შემდეგ. პროცესი ის, რომ დაიწყოს გაზაფხულზე, უბრალოდ დასრულდეს გაზაფხულზე. სკოლას ეცოდინება გაზაფხულზე, რომ სექტემბერში ვინ მიდის მასთან სკოლაში, ის დაიწყებს უკვე ზრუნვას დროულად და მომზადებას ახალი სასწავლო წლის. თუმცა ხომ არ ექნება მიზანშეწონილი, რომ საჯარო სკოლებზე ვსაუბრო, საჯარო სკოლები უკვე მზადყოფნაში იყვნენ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვების მისაღებად, იმიტომ რომ როგორც ახლა ცვლილებებში აღნიშნული, საჯარო სკოლა ვალდებულია თითოეულ პირველ კლასში ჩასარიც მოსწავლეთა რიცხვაობის არაუმეტეს 10% განსაზღვრო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისათვის. ნახეთ, ფაქტიურად მე მგონი, უმრავლეს საჯარო სკოლაში სწავლობენ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები. ამასაც აქ თავისი ახსნა, რატომ ჩავწერეთ 10%. ეს არ იყო აქამდე განსაზღვრული, თუმცა დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამის მაგალითებიც გვაქვს, როდესაც კლასში სკოლაში მიდის მოსწავლე, ამას შემდეგ იგებს სისტემა, რომ ერთ კლასში ირიცხება 3-4-5 საგანმანათლებლო საჭიროება სისტემა. ნახეთ, მოსწავლე, მაგრამ სასწავლო პროცესისთვის ეს არ არის გამართლებული. ჩვენ არ ვიცით თითოეული მოსწავლის საჭიროება და შესაბამისად შესაძლებელია იმისთვის, რომ ყველა მოსწავლის უფლება იყოს დაცული, არც ერთი უფლება, არც ერთი მოსწავლის უფლება არ დაეხოს, რაციონალურად უნდა მოხდეს.
მოხდეს და პროპორციულად გადანაწილება ამ ბავშვების, რომ ხელმისაწვდომობა ხარისხი იყოს ყველა ბავშვისთვის უზრუნველყოფილი. თან საუბარია სხვადასხვა ნოზოლოგიაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცით, შეიძლება ერთ კლასში მოსარგებლე იქნება სამი აუტიზმის მქონე მოსწავლე, როდესაც არის, ეს უკვე არ არის გამართლებული. შეიძლება მეზობელ გვერდზე პარალელურ კლასში იყოს გადანაწილებული. ამიტომ გავსაზღვრეთ 10% თითეულ პარალელურ კლასში. და რიცხოვნობის განსაზღვრისას დამრგვალება ხორციელდება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა სასარგებლოდ. და აი რას ნიშნავს ეს? აი შესაძლებელია, ნახეთ, შესაძლებელია თუ დღეს ირიცხება 25 მოსწავლე, უნდა ირიცხებოდეს ერთ კლასში, არსებობს 25 მოსწავლე და მივიდა 2 მოსწავლე, ანუ 10% შესაძლებელია და საჭიროების შეფასების საფუძველზე იყოს ბავშვი სასარგებლოდ გადაწყვეტილი და კლასში მესამეც იყოს ჩარიცხული. დიახ, და 10%-ის გარდა, ანუ ამ უხლის პუნქტით არის გათვალისწინებული, უნდა ჩაირიცხოს არაუმეტეს 8 სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე. ნახეთ, ამას რას გულისხმობ? კარგად რო ავუხსნათ. კი ბატონო, ნახეთ, საუბარი. კი ბატონო. დღესდღეობით საზოგადოებამ შეიძლება არ იცოდეს, გარკვეულ ჯგუფმა იცოდეს, ეს არის სისტემას აქვს 13 ინტეგრირებული კლასი აუტიზმის მქონე მოსწავლეებისთვის. ეს არის დამატებითი სერვისი, რომელიც არის მხარდამჭერი ინკლუზიური განათლების. ეს მოსწავლეები ჩვეულებრივად ირიცხებიან თავიანთ ჩვეულებრივ პარალელურ კლასებში, მაგალითად პირველ A-ში, პირველ B-ში და ასე შემდეგ. მაგრამ იმის გამო, რომ მათ ჭირდება დამატებითი მხარდაჭერა, იმიტომ რომ სასწავლო პროცესი იყოს გამართული, აი მაგალითად, თუ მას ჭირდება უფრო მეტი აქცენტი და მუშაობა ქცევაზე, ან ფუნქციურ და სოციალურ უნარებზე, აი ეს კლასი სწორედ ამას პასუხობს, რომ მუშაობენ ამ ბავშვებთან იმისთვის, რომ ეტაპობრივად გაიზარდოს მათი ჩართულობა სასწავლო პროცესში, ინტეგრაცია და ხარისხი განათლების, იმიტომ რომ შეიძლება მათი ინტელექტი საკმაოდ მაღალი იყოს, მაგრამ ხელს უშლიდეს მისი ქცევა და სწორედ ამ შემთხვევაში ეს სპეციალისტები მუშაობენ როგორც ქცევაზე, ასევე სხვადასხვა უნარზე. დიახ, და არ შემიძლია ყურადღება არ გავამახვილოთ სპეციალისტებზე. Ну, როდესაც საუბარია სპეცპედაგოგებზე, ну, მუსირებს ის მოსაზრება, რომ არა დამაკმაყოფილებელი რაოდენობა სპეცპედაგოგების და სპეცპედაგოგები დაუშვათ ვერ აუდიან თავის ვალდებულებას. აი ამ ხრივ რა სიტუაცია და რაღაც გარკვეულ ცვლილებებს გეგმავთ თუ არა? ერთ-ერთი გამოწვევა სწორედ ესე რომ ვისაუბროთ, სისტემის არის კარგი სპეციალისტი. თუ გვინდა რომ ხარისხზე ვისაუბროთ, სისტემას ჭირდება კვალიფიციური პედაგოგი. აქ მოდი გავმიჩნოთ, აქ არის საუბარი როგორც სპეცმასწავლებელს გულისხმობ, ასევე მასწავლებელს. თუ არის მასწავლებელი საკმაოდ მოკვალიფიციური და აქ ცოდნა თუ როგორ ასწავლოს საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე, შესაძლებელია, რომ მას არც დაჭირდეს სპეციალური მასწავლებლის მხარდაჭერა. ეს ერთი, რაც ასევე სისტემის გამოწევა. მეორე, ეს არის სპეციალური მასწავლებელი, რომელიც უშუალოდ არის მხარდამჭერი საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის განათლებაზე, განვითარებაზე, სასწავლო პროცესებზე, რომელიც მიმდინარეობს სკოლაში. და ესეც არის ერთ-ერთი გამოწევა სისტემის. იცით თქვენ და ამაზე არაერთხელ აგვისაუბრია, რომ კანონში შევიდა, ვაღიარეთ, ესე გახდნენ უკვე ასე ვთქვათ მასწავლებლები და სწორედ ჩვენი შემდეგი ნაბიჯი არის ის, რომ ეხლა სწორედ აი ამ დღეებში ახალი სქემის, მასწავლების განვითარების სქემის მოდელი დაიდება და ჩვენც ვიქნებით სწორედ მიმდევარი იმ ახალი რეფორმის, რომელიც ამ მიმართულებით განხორციელდება და სპეციალური მასწავლებლების განვითარების აი ამ პროცესს სწორედ ამის მიხედვით ავაწყობთ. ანუ ჩვენი წლევანდელი საქმიანობა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მსხვილი არის სპეციალური მასწავლებლის პროფესიის განვითარება. და ეს ახალი მოდელი სწორედ ამას ითვალისწინებს. დიახ, და ჩვენ ველოდებით ერთ საერთო ხედვას, რასაც დაუკავშირებთ სწორედ სპეციალური მასწავლებლის განვითარებას. და როდესაც საუბარია საერთო ხედვაზე, საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით ხდება ამ საერთო ხედვის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება, თუ დაუშვათ სპეციალისტები ჩვენი არსებული რეალობიდან გამომდინარე ყალიბდებიან რაღაც გარკვეულ პუნქტებზე. იცით რა არის? ესეც არის ერთ-ერთი გამოწვევა და სწორედ ჩვენ ეხლა ვცდილობთ გარკვეული საერთაშორისო პროგრამების საფუძველზე შევქმნათ ახალი, განვაახლოთ ახალი სპეციალური მასწავლებლის პროგრამა.
პროგრამა, რაც იქნება სწორედ ის გადამზადების გზა, რაც არსებულ სისტემაში არსებულ სპეცმასწავლებლებს დაეხმარება. დიახმსმენელია ხაზე, დღემშვიდობისა მოგესალმებით. მეც მოგესალმებით. მადლობა. მაინტერესებს ვის მე ხა ყურადები თქვენს გადაცემას და ძალიან საინტერესოა და მინდა ისეთი შემოგთავაზოთ წინადადება, რომელიც თქვათ შეზღუდული და თავისი საჭიროების მქონე პირებისთვისაც კარგი იქნება და დანარჩენი მოსწავლეებისთვისაც. მაგალითად ვიცით, რომ გონებას ანვითარებს ცდები, ხელით მუშაობა, ხელით რაღაცის კეთება, ხო? აი ასეთი საგნები რო წამოვწიოთ, თქვათ რომ იყოს ისეთ რა ქიმიის კაბინეტი რო არსებობდეს ისევ და ან რაღაც ცდების საშუალება რო იყოს, ასევე ფიზიკის. გარდა ამისა, თქვათ თვალსაჩინოებაც ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწავლის პროცესში და აი მაგალითად ვიცი, რომ ფიზიკის საგანში, ფიზიკაში არის ესეთი ვიდეო, ისინი რა ქვია, მოკლედ შემუშავებული იყო ფიზიკოსთა მიერ გაკვეთილები, რომელიც აი ვირტუალურად წარმოადგენს, აი თუ ცდების საშუალება არ გვაქვს, ვთქვათ ეკრანზე ამას ვიცი რომ ძვირიდით, მაგრამ იქნება ამაზე ვიზუნოთ, რომ ვიზუალს აღარ ექცევა ვიზუალიზაცია სკოლებში და ეს ძალიან უწყობს ამ დროს ზუსტად მას არის ათვისებას და გაგებას ხელს და აი იქნება ამაზე გვეფიქრა. მადლობა. თქვენ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის მშობლებს დანტებით? არა. აა, კარგით. დიდი მადლობა, საინტერესო კითხვაა და ასე თქვა, საინტერესო მოსაზრება. მეთანხმები ჩვენს ეს. დიახ. აა, იცით რის ითქვავი? აა, ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს ნელ-ნელა თუ შევხედავთ სისტემებს, ხო, მაგალითად პროფესიული განათლების საფეხურზე, აი დუალური სწავლება შემოდის და აა ხვდებით, რომ კეთებით სწავლება არის ყველაზე კარგი საშუალება იმისთვის, რომ მივიღოთ სრულფასოვანი განათლება. როდესაც ჩვენი ხელით მოვსინჯავთ იმას, რის ისწავლაც გვინდა და პრაქტიკაში გადავიტანთ იმას, რასაც ვსწავლობთ, აი ეს შედეგი ნამდვილად დგება. რა შეეხება ხელოვნების ნაწილში ახსენა ქალბატონმა და ეს ხელოვნების, ვთქვათ, ხელით მოტორული უნარების განვითარება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და რა თქმა უნდა ეს ამის განხორციელება რესურს ოთახებში ხდება სპეციალური მასწავლებლების მხარდაჭერით, თუმცა არსებობს არტ თერაპიები, რომელიც ასევე ძალიან კარგად მუშაობს და რა თქმა უნდა ყველა იმ მოსაზრებას, რომელიც გამოითქვა, მივესალმებით და მეტნაკლებად სისტემა იყენებს საერთოდ ვიზუალურ როდესაც დიახაზ ვიზუალიზაციაზეა საუბარი, არტ თერაპიაზეა საუბარი, ალბათ ამ შემთხვევაში უფრო არის დანერგილი ეს დღის ცენტრებში. რა შეეხება სკოლებში, აბსოლუტურად მისაღებია, თუმცა ალბათ რაღაც გარკვეული რესურსებია საჭიროთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დაინერგოს და გვაქვს დაუშვათ ამის რაღაცა გარკვეული რესურსი, სკოლას თუ აქვს რესურსი, რომ ეს მომავალში მაინც მოხდეს. დიახ, დიახ, რა შეეხება რესურსებს, აი ამის შესაძლებლობაც გაჩნდა. და გეტყვით როგორ გაჩნდა. ეხა მოხდა სწორედ აი ამ შემოდგომაზე, 2018 წლის შემოდგომაზე გადაფასება იმ დაფინანსების მოდელის, რომელიც აქამდე არსებობდა ინკლუზიური განათლების მიმართულებით. და საგრძნობლად შეიცვალა ეს დაფინანსება. აქამდე თუ ვთქვი, გაიზარდა დაფინანსება. კი, და აი ხა აუხსნი როგორ გაიზარდა და ვიზუალიზაციის და სხვადასხვა რესურსების შეძენის საშუალება აბსოლუტურად შესაძლებელია დღეს ყოველთვის. შეძლონ და აქვთ ამის შესაძლებლობა ადმინისტრაციას. თუ აქამდე ეძლეოდათ მაგალითად ყოველ შვიდ ბავშვი ერთხელ 400 ლარი სკოლას, ამ 400 ლარს ძალიანად ახარჯა, ამ 400 ლარის ძალიანად გახარჯვა ხდებოდა სწორედ სპეცმასწავლებლის ხელფასზე. დღეს ვთქვით, რომ სპეცმასწავლებელი ვაღიარეთ, გახდა მასწავლებელი და დღეს სპეციალური მასწავლებელი ხელფასს იღებს ვაუჩერიდან, რომელსაც ღებულობს სკოლა თითოეულ ბავშვთან მიმართებაში. ეს თანხა ფაქტიურად გამონთავისუფლდა და ეს რაოდენობა, თუ ყოველ მეშვიდე ბავშვზე 400 ლარს იღებდა, დღეს უკვე ყოველ მეხუთე ბავშვი ერთხელ სკოლა იღებს 500 ლარს.
და ეს 500 ლარი არის განკუთვნილი სწორედ აი ამ რესურსების შეძენაზე, ასევე დამატებით სპეციალისტების აყვანაზე. აი მაგალითად ჩვენ უკვე დაუშვით და ეს პროცესი მიმდინარეობს, ეს არის პერსონალური ასისტენტი სკოლაში, ეს არის ფსიქოლოგი და ეს არის ჩამონათვალი სრულად იმ სპეციალისტების, ვინც ჭირდება საგანმანათლებლო საჭიროების კონტექსტში. საუბარია მულტიდისციპლინარულ გუნდზე. ეს მულტიდისციპლინური გუნდი არ ქვია, მაგრამ თუ შევხედავთ, რომ სკოლაში არის სპეცმასწავლებელი, მასწავლებელი, ფსიქოლოგი, ეს უკვე არის მულტიდისციპლინური გუნდი სკოლაში, რომელსაც მიყავს თქვათ ეს პროცესი თითოეულ საჯარო სკოლაში. ამის მოქნილობა დღეს უკვე გაჩნდა, საჭიროების იდენტიფიცირება უნდა მოხდეს, მოახდინოს სკოლამ. თავად სკოლამ უნდა მოახდინოს. რა თქმა უნდა, უნდა მოახდინოს სკოლამ და კონსულტაცია გაიაროს მულტიდისციპლინურ გუნდთან, რომელიც აფასებს და ეს არის განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში და იქ გუნდის ფსიქოლოგების რეკომენდაციის და სკოლის სპეციალისტებთან ერთად, თუ ჩათვლიან საჭიროდ, დაუშვებს განათლების სამინისტრო პერსონალურ ასისტენტს, ოკუპაციურ თერაპევტს, მობილობა ორიენტაცია თუ ჭირდებათ, ჟესტური ენა თუ ჭირდებათ. ეს ჩამონათვალი უკვე არსებობს და ნებისმიერი სპეციალისტი, დამატებითი სპეციალისტი შეუძლია აიყვანოს დღეს სკოლა. ამ პროცესში მშობლების ჩართულობა როგორია? რა თქმა უნდა, მშობლიც არის ჩართული, როდესაც უნდა განისაზღვროს მოსწავლისთვის საჭიროება. კი ბატონო, საჯარო სკოლა ვალდებულია სექტორების შესაბამისად პირველ კლასში ჩასარიღ მოსწავლეთა რიცხოვნობის შესახებ მონაცემები ასახოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებათა მართვის საინფორმაციო სისტემაში. ეს ანუ პირველი ეტაპი სწორედ ახლა იმაზე ვმუშაობთ, დოკუმენტების კიდევ გამართვაზე, და პირველი ეტაპი არის ის, რომ სკოლამ უნდა განსაზღვროს ლიმიტი. მაგალითად პირველ კლასში მე როგორც სკოლის ხელმძღვანელი, რამდენი მოსწავლის მიღების შესაძლებლობა მაქვს? ან რამდენი კლასი სკოლა განსაზღვრავს? დიახ, აი ვთქვათ, რამდენი კლასი შემიძლია პარალელური გავხსნა სკოლაში. როდესაც მეცოდინება, რომ მე 2019-20 სასწავლო წლისთვის შემიძლია გავხსნა სამი პარალელური კლასი, ამას როდესაც ინფრასტრუქტურულად ადამიანური რესურსით შევაფასებ როგორც სკოლის ადმინისტრაცია, მინისტრის ბრძანებით გამოიცემა ეს ბრძანება, იხსნება საინფორმაციო ბაზა და იქ სკოლა ელექტრონულად არეგისტრირებს, რომ მე 2019-20 სასწავლო წელს შემიძლია მივიღო სამი პარალელური კლასი. აი ამის შემდეგ, როდესაც გვეცოდინება, უკვე ვიცით, რომ სამი პარალელური ერთ სკოლაში 10% აქვს სკოლას იმისი, რომ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე მიიღოს, და ამასაც აქვს თავისი პროცესი. როდესაც მშობელი მიდის და არეგისტრირებს თავის შვილს საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე, ვიღაცამ უნდა თქვას, რომ ის ნამდვილად არის საგანმანათლებლო საჭიროების თუ არა. აქ მთელი ესეთი მექანიზმი ირთვება, როდესაც გადამისამართება ისე ხდება მულტიდისციპლინურ გუნდთან, სპეციალისტები აფასებენ და რა თქმა უნდა, თუ ბავშვს არ დაუდასტურდა საგანმანათლებლო საჭიროება, ავტომატურად რეგისტრაციიდან იხსნება და გადადის უკვე საყოველთაო რეგისტრაციაზე. და ის ბავშვები, ვისაც დაუდასტურდებათ, ისინი უკვე ირიცხებიან პირველ ეტაპზე იმ სკოლაში, რომელიც მშობელმა შეარჩია. კარგით, მე ამ თემით სტუმართან ერთად რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დარჩით ჩვენთან. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. 2019 წლის 1 იანვრიდან პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება სავალდებულოა საქართველოში რეგისტრირებული ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის. მსუბუქი ავტომობილის ტექნიკური ინსპექტირების საფასური 60 ლარია მთელი საქართველოს მასშტაბით განთავსებულ ცენტრებში. თუ თქვენი ავტომობილი პირველ შემოწმებას ვერ გაივლის, თქვენ გაქვთ 30 კალენდარული დღე ხარვეზის გამოსასორებლად. იმავე ტესტირების ცენტრში ავტომობილის განმეორებითი ინსპექტირება უფასოა. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ხელხაზე 14-84. გამართე ავტომობილი და იმგზავრე უსაფრთხოდ. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ხელხაზე 14-84. გამართე ავტომობილი და იმგზავრე უსაფრთხოდ. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიური მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი
2133. Tegetashi saakhatslo aktsiebi gerdzeldeba. Grandiozuli 30%-iani pasdeklebis aktsia. Sheizinet kerkheris sauketeso kharisxis saretsxi danadgarebi da miighet 30%-iani pasdekleba. Dagvireket 2 26 44 44. ჩასხი საწოვი რომ პეტროლში ისარგებლეთ ჩვენი ბარათით და ყოველ დახარჯულ 30 ლარზე მიიღე გათამაშების ერთი ელექტრონული ბილეთი. გამოიყენე შანსი მოიგო საოცნობო საგზური ეგზოტიკურ კუნძულებზე და სხვა მრავალი პრიზი. რომ პეტროლი, მიიღე მეტი საწოვისგან. გაერიდეთ ქალაქის არაჯანსა ჰაერს, დაისვენეთ ბაკურიანში, დღესთან ახლოს, დიდველის სათხილამურო ტრასასთან მდებარე სასტუმრო ჰილსში. ჩანსაღი საკვები, კომფორტული ნომრები, სუფთა ჰაერი, ის რაც გჭირდებათ თქვენ და თქვენ შვილებს. დაგვირეკეთ 591-58-98-88. როგორ დავზოგო, რომ მოვიგო მეტი? დაზოგე ფული, დაზოგე დრო. შეიძინე ის, რაც გჭირდება და არა ის, რასაც გთავაზობენ. მიიღე ადგილზე ბუღალტრული დოკუმენტაცია. GBK Cash & Carry. დაზოგე და მოიგე მეტი. ესპეში გაციებისა და გრიპის მედიკამენტებზე აქციები დაიწყო. მიიღეთ ბენეტის ნებისმიერ სპრეიზე ბენეტი ვიტაციდის ჩაი საჩუქრად, ოტრივინის სპრეიზე ტერაფლუ ექსტრა ჩაი საჩუქრად, ქსილომარინის სპრეიზე ტაიკოლდის კაფსულები საჩუქრად, ერუფენის სუსპენზიაზე ტაიკოლდის სანთელი საჩუქრად, ჰექსორალის აეროზოლზე ჰექსორალის ტაბლეტები საჩუქრად, ნურფენის სუსპენზიაზე ნურფენის ტაბლეტები საჩუქრად. გაიძლიერეთ იმუნიტეტი ისმიჟენის ორი ფირფიტის შეძენისას, მესამე მიიღეთ საჩუქრად, იმუნორიცის ერთი კოლოფის შეძენისას კი მეორე საჩუქრად. დამარცხეთ გრიპი და გაციება. PSP ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასები. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმეცე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. გამოგესალმებით, მე დაგიბრუნდით სტუმართან ერთად. ეკატგებულაძე ინკლუზიური განვითარების სამსახურის უფროსია. ჩემი სტუმარი საინტერესო თემაზე ვსაუბროთ. ცვლილება გეტყვით, რომ ცვლილება შევიდა საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში. მოსწავლის ჩასარიცხა წარსადგენია აუცილებელი დოკუმენტების ნუსხის შესახებ განათლების მინისტრის ბრძანებებში და ასევე ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მოსწავლის ჩარიცხვისა და მოსწავლის სტატუსის შეჩერების დამტკიცების შესახებ ბრძანებაში. გეტყვით, რომ ცვლილებები სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა სასარგებლოდ განხორციელდა. დურაზეა საუბარი. ჩვენ უკვე გაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ. ღია თერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99. ვინც ახლა შემოგვიერთდა, მათ საყურადღებოდ კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ იმას, რომ საჯარო სკოლა, რომელიც ვალდებულია თითოეულ პირველ კლასში ჩასაწერის მოსწავლეთა რიცხოვნობის არაუმეტეს 10% გასაზღვრავს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე აღნიშნული ცვლილებების გათვალისწინებით, ანუ 10%-ია საუბარი. თითო კლასში, ოღონდ ხო, რომ დავაკონკრეტოთ, თითო კლასში. ბატონო, ნახეთ თქვენ ლიმიტები ახსენეთ ბოლოს და აი ლიმიტს რო იტყვის კოლა იმ ლიმიტის რაოდენობის 10% ეკუთვნის საგანმანათლებლო საჭირო. თუ მაგალითად არის 3 პარალელური კლასი, ანუ საუბარი თითო კლასში 10%. დიახ. ანუ ის დაითვლება რა მოსწავლეების რაოდენობა და მოსწავლეების მთლიანი რაოდენობის 10% მერე გადანაწილდება. დიახ. და ქალბატონო, ეკა კიდევ ერთხელ გავაჟღერთ, მშობლების საყურადღებოთ, ანუ როდის უნდა მოხდეს რეგისტრაციის გავლა? ნახეთ, ეს ყველაფერი გამოცხადდება, იქნება საჯარო, რა თქმა უნდა, სავარაუდოდ რაღაცა ისეთი საჯარო განაცხადებსაც გავაკეთებთ, რომ ყველა მოქალაქისთვის იყოს ცნობილი, რომ შეძლოს ყველა მშობელმა ამ პირველ ეტაპზე ვისი საჭიროებაც არსებობს მოახდინოს რეგისტრაცია. რა თქმა უნდა, ეს იქნება საჯარო ეს ინფორმაცია და ფიქრობ, რომ ყველა მშობლისთვის იქნება ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი. და ფაქტია, რომ სკოლა მომზადებული უნდა დაახდეს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს. სწორედ ამას მიზანს ემსახურება, როდესაც მაგალითად უკვე მარტის თვეში ეცოდინება სკოლას რა საჭიროების მქონე რამდენი და რა საჭიროების მოსწავლე მოდის, მისი ვალდებულება უკვე დაიწყოს იმაზე ზრუნვა, რომ სკოლა რაღაცნაირად დახვდეს მომზადებული. რა თქმა უნდა, სისტემურად ჩვენც მზად ვართ იმ ნაწილში, რა ნაწილში ჩვენი მხარდაჭერა ჭირდება, რა თქმა უნდა, მხარი დაუჭიროთ. მაგალითად, როდესაც ეცოდინება მასწავლებლები
რომლებიც შევლენ კონკრეტულ კლასში, მან უნდა მიმართოს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრს და დაუკვეთოს ამ ცენტრს მასწავლებლების ტრენინგი. მას სჭირდება სპეციალური მასწავლებელი, მოემზადოს წინასწარ, აიყვანოს ეს სპეცმასწავლებელი და დახვდეს მას სპეციალისტი. უწერია რეკომენდაციაში, რომ პერსონალური ასისტენტი ჭირდება, დაახვედროს და სანამ 15 სექტემბერი დადგება და სწავლა დაიწყება, მანამდე მოხდეს შეხვედრები. ყოლას ეკითხება ვალდებულება, რომ დახვდეს მომზადება. დიახ. დიახ, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში წინასწარ უნდა იცოდეს ასაკურთხევლის. ბატონო, სწორედ ამ მიზანს ემსახურება. ორი მიზანია ის, რომ ბავშვი არ დაგვჭეს, მაგრამ იცით რა, ერთი მაგალითს გეტყვით, ქონია ასევე ესეთი მტკივნეული მაგალითი, როდესაც ეთლით მოსარგებლე მოსწავლის სახლის გვერდზე არსებობდა სკოლა და რეგისტრაცია და ეს ბავშვი ვერ მოხვდა იმ სკოლაში. აი ესეთი ტიპის ფაქტების ავარიდოთ თავის, სწორედ ერთ-ერთი მიზანი ეს იყო პირველ კლასელთა რეგისტრაცია. ახლა როდესაც ჩვენ დავუშვათ ეთლით მოსარგებლებზე საუბრობთ, ამ შემთხვევაში მოსწავლეებზე ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემა არის გადაადგილება, ტრანსპორტირება და მართლა ძალიან გულდასაწყვეტია, როდესაც სახლის გვერდით სკოლაში ბავშვი ვერ მოხვდა, იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ მშობელმა დააგვიანა რეგისტრაცია. ერთი არის, რომ მშობელი აგვიანებს, მეორე არის, რომ იმდენად დიდია მოთხოვნა სკოლაზე, რომ ვერ ასწრებდა რეგისტრირებას. მიზეზები სხვადასხვა არსებობს და რო ავარიდოთ თავი აი სწორედ ამ პრობლემებს, აი ამ მიზანს ემსახურება სწორედ აი ამ პირველ კლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპის გაჩენა. რამდენად მნიშვნელოვანია დღის ცენტრების და სკოლების თანამშრომლობა და როგორ ხდება, ანუ ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს? არ ვიცი, ალბათ ჩვენმა მოსახლეობამაც იცის, რომ ჯანდაცვის სამინისტროში დაიწყო, უფრო სწორედ ცრულდება უკვე მუშაობა ამ დღის ცენტრების ახალ მოდელზე, დაფინანსებაზე და სხვადასხვა საკითხებზე, რომელიც ვფიქრობთ, რომ უკეთესობისკენ შეცვლის აი ამ მომსახურებას. განათლების სამინისტრო იყო ამ პროცესში ჩართული და ჩვენი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა იყო ის, რომ უფრო სწორედ რამოდენიმე მოთხოვნა ქონდა, ერთი, რომ მაქსიმალურად დაუკავშიროთ დღის ცენტრის თანამშრომლობა სკოლის და დღის ცენტრის თანამშრომლობა. გულისხმობ ერთი იმაში, რომ კარგად ვიცით, რომ დღეს ბავშვები არ დადიან სკოლაში და მთლიან დროს ეს ბავშვები ატარებენ დღის ცენტრში, იმიტომ რომ უფრო მეტი კომფორტი აქვს, როდესაც მშობელს, როდესაც დილით მიყავს დღის ცენტრში ბავშვი და საღამომდე იქ არის, ვიდრე ჯერ სკოლაში მიიყვანა, შემდეგ დღის ცენტრში და ასე შემდეგ. თუმცა თუ შევხედავთ იმას, რომ გარკვეულ ცოდნას და უნარების განვითარებაზე დღის ცენტრი მუშაობს, გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის ყველაფერს თავი რომ დავანებოთ სოციალიზაციისთვის, მისი სკოლაში. ჩვენ ახეთკენ მივდივართ, მიიღწვით. კი ბატონო, ბავშვმა იარო სკოლაში. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია თხოვნა იყო ჯანდაცვის სამინისტროსთან და ამაზე ძალიან კარგად ითანამშრომლეს, რომ ნებისმიერ დღის ცენტრში, სადაც ირიცხებიან ეს ბავშვები, გადამისამართლეს მულტიდისციპლინურ გუნდთან, შევაფასოთ ეს ბავშვები და მოუძებნოთ შესაბამისი სასწავლო გარემო ამ ბავშვებს. გარდა ამისა, ეს სერვისი ვფიქრობ უნდა იყოს ესე აწყობილი, რომ სკოლაში როდესაც მოდის ბავშვი, უკვე დღის ცენტრმა მიაკითხო სკოლაში თითოეულ ბავშვს და უკვე გადავიდეს ერთი სერვისიდან მეორე სერვისში და დღის ბოლომდე უკვე იმ განმავითარებელი პროგრამებით, რომელსაც ახორციელებს დღის ცენტრი, უნდა იყოს ბავშვი ჩართული. თუმცა აქვე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სკოლაში არსებობს მოსწავლისთვის ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, ძალიან კარგად და დეტალურად შეფასებული და აღწერილი თითეული მოსწავლის ნებისმიერი ფუნქციური უნარები, შესაძლებლობები, ინტერესები და ძალიან მსხვილი დოკუმენტია, რომელსაც ქმნის მულტიდისციპლინური გუნდი შეფასების საფუძველზე და დებს ასევე საკმაოდ ღირებულ რეკომენდაციებს, გაცვლილი იყოს ეს ინფორმაცია დღის ცენტრის სპეციალისტებთან. როდესაც სკოლას აქვს ერთი მიზანი, რომ ერთი სასწავლო წლის ბოლოს კონკრეტულმა ბავშვმა უნდა მიაღწიოს რაღაცა მიზანს, იგივე მიზნის
ასე მიღწევაში უნდა დაეხმაროს დღის ცენტრი. Თუ თანხვედრა მოხდება აი ამიზნების განხორციელებაში და პირიქით ასევე. Პირიქით, ან გონდური მუშაობის პრინციპამდე მივიდა. Აბსოლუტურად ჩვენ თუ გვინდა შედეგზე გავიდეთ და ბოლოს შევაფასოთ, რომ დასახულ მიზანს მივაღწევ თუ არა, ეს უნდა იყოს თანამშრომლობითი და ერთი ბავშვის განვითარების გარშემო ყველა მხარე მითანამშრომლოს. ეხლა და საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე აუცილებლად უნდა დავსვამ შეკითხვა. Im შემთხვევაში თუ ბავშვის ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე შეუძლებელია სასწავლო პროცესში ჩართვა, ანუ გულისხმობთ ბავშვის სკოლაში სიარული. Am შემთხვევაში შინ მომსახურო, შინ სწავლების პროგრამა ხორციელდება და ანუ როგორ ხდება დაუშვათ ეს გება თუ არა ინდივიდუალური სასწავლო გეგმა. Am შემთხვევაში დაუშვათ თქვენ უნდა მოგმართოთ მშობელმა, რა საკიდან არის უკვე მიზანშეწონილი თუ დაუშვათ არის სერიოზული რაღაც გარკვეული პრობლემა და როგორ ხდება დავშვათ ამ შემთხვევაში ერთი სპეციალისტი მუშაობს სასწავლო გეგმა ანუ სპეციალისტები, სპეცპედაგოგები და დროც მაინტერესებს აი ეს ყველაფერი აი ეს პროგრამის გათვალისწინებით როგორ შეიძლება ბავშვს მივცეთ განათლება. ნახეთ ჩვენ სულ იმას ვიწახით რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს მრავალფეროვანი სერვისები. არსებობდეს მრავალფეროვანი კურიკულუმები რომ ნებისმიერი ბავშვის საჭიროებას მოვარგოთ სასწავლო გარემო პროცესი და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი შესწავლება და ეს ამის განმარტება გავაკეთეთ ეროვნულ სასწავლო გეგმის დიდ დოკუმენტში და ვიძახით რომ მულტიდისციპლინური გუნდის გადაწყვეტილების საფუძველზე უნდა განისაზღვროს მოსწავლე რა სერვისში ჩაერთვება. ეს ჩაერთვება ინკლუზიურ განათლებაში მიიღებს ინტეგრირებული კლასის, რაზეც ვისაუბრეთ, აუტიზმის მქონე ბავშვებისთვის, აი ამ ინტეგრირებული კლასის სერვის, ის გადამისამართება სპეცსკოლაში, რომელიც ახლა ჩვენ რეფორმას ვიწყებთ და კანონით რესურს სკოლა დავარქვით და ერთ-ერთი ბოლო ეს არის შესწავლება. სწორედ მშობელმა უნდა მიმართოს მულტიდისციპლინურ გუნდს და ამ სპეციალისტების შეფასების საფუძველზე დადგინდეს რა ტიპის მომსახურება ესაჭიროება ბავშვს. მას თუ ჭირდება თქვათ ასისტენტი, მას ჭირდება სპეციალური მასწავლებელი, მას ჭირდება მასწავლებლის მომსახურება, ეს ყველაფერი გაიწერება ბავშვის შეფასების რეკომენდაციის ნაწილში. რეკომენდაციის ნაწილში თუ სპეციალისტი ითქვის, გარდაუვალია რომ სპეცმასწავლებელმაც უნდა იაროს, იმიტომ რომ მისი ფუნქცია რომ შეადგინოს ინდივიდუალური გეგმა უკვე ამ სპეციალისტებთან ერთად და მას თუ ჭირდება სხვადასხვა უნარები იქნება, აკადემიური იქნება, ფუნქცია იქნება თუ ასე შემდეგ ხარდაჭერა, ამას ამოვიკითხავთ სწორედ რეკომენდაციაში და ამის საფუძველზე განესაზღვრება სპეციალისტი. კი ბატონო, და თქვენ ახსენეთ რესურს სკოლა და უცხო მსმენელს უნდა ავხსნათ რაზეა საუბარი. დღესდღეობით არის საქართველოში 8 სპეციალური დაწესებულება. ეს არის 4 მძიმე და ღრმა ინტელექტუალური დარღვევის მქონე მოსწავლეებისთვის, 2 არის სმენის პრობლემის, 1 მხედველობის და 1 არის ქცევითი და ემოციური აშლილობის მქონე ბავშვებისთვის. ჩვენი ხედვა აბსოლუტურად ნელ-ნელა მედიკო-აგრო სისტემა ვითარდება და ბავშვის საჭიროებაზე მორგებულ განათლებაზე გადავდივარ და სწორედ უნდა ვთქვა, რომ აი მე ესე მგონია, არ ვიცი, რომ სწორედ ინკლუზიურმა განათლებამ ჩაუყარა საფუძველი, ასე ვთქვათ, კი ძალიან გრძელი გზა და მტკივნეული გზა გავიარეთ, მაგრამ ის რომ ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებული სისტემა უნდა ავაწყოთ, სწორედ ძალიან კარგი მაგალითი იყო არის დღესაც ინკლუზიური განათლება და იმიტომაც არ ვახსენე რომ გავაჩინეთ ეროვნული ერთი სასწავლო გეგმის მიღმა, ალტერნატიული კურიკულუმი, ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, გაფართოვებული სასწავლო გეგმა, ამას უკვე კანონი ცნობს და ასევე კანონით ცნობს სხვადასხვა სერვისებს, რაც მხარდამჭერი უნდა იყოს სასწავლო პროცესისთვის. ანუ ეს უკვე დანერგილია ამ საერთაშორისო გამოცდილებაზე ნორვეგიული მოდელის გამოცდილება. ეს არის არა მარტო ნორვეგიული, არამედ საერთაშორისო სტანდარტი. ეს არის უბრალოდ იქიდან რომ ადამიანის და ბავშვის უფლება და როგორც მოსწავლის უფლება იყოს დაცული და მოსწავლეს ჰქონდეს ხელმისაწვდომი სასწავლო გარემო.
თუ ჩვენ გვინდა რომ თითოეული აქ არ არის საუბარი საგანმანათლებლო საჭიროება ექნება თუ შეზღუდული შესაძლებლობა ნებისმიერი ადამიანის განვითარება არის ინდივიდი და ნებისმიერი ადამიანის განვითარება უნდა მოხდეს მისი შესაძლებლობებით. დასაბუნებთან გაეროს კონვენციის რატიფიცირების შემდეგ სახელმწიფო მაიღო თავის საზოგადოებრივი აი ამ რატიფიცი კონვენციის რატიფიცირების შემდეგ დავისახეთ მიზნას და შეგვიძლია ვთქვათ თამამად რომ ჩვენი ზოგადი განათლების შესახებ კანონი ასუხობს იმ კონვენციის მეოთხე თავს, რომელიც საუბრობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების განათლებაზე გვესაუბრება. საგანმანათლებლო პროცესში. არამარტო ზოგადი დღეს პროფესიული განათლების კანონიც ახალი დამტკიცდა, რომელიც ასევე ძალიან ჰუმანურია და აბსოლუტურად მუქნელია იმისთვის, რომ პროფესიული განათლების საფეხურზე ადამიანმა შეძლოს თავის შესაძლებლობის ფარგლებში პროფესიული განვითარება. კი ბატონო, და რესურს სკოლაზე ვსაუბრო. კი ბატონო, და სწორედ რესურს სკოლა აი ამ შვიდ სპეცსკოლას შეუცვალეთ სახელწოდება, ესენი გახდნენ რესურს სკოლა. და მიზანი არის მხოლოდ ერთი, რომ აი ამ შვიდმა სკოლამ, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით აქვს დაგროვილი ცოდნა გამოცდილება, დაეხმაროს საჯარო სკოლებს ამ მიმართულებით განვითარებაში. აი მაგალითად, თუ უსინათლო მოსწავლე გაჩნდა რომელიმე საჯარო სკოლაში, ეს რესურს სკოლა იყოს სწორედ ის რესურსი, რომელიც მხარდამჭერი იქნება საჯარო სკოლის რეგიონში. არა დამხმარე, არამედ მხარდამჭერი. მხარდამჭერი. კონსულტაციას გაუწევს, გადამზადებაში მიიღებს მონაწილეობას, აი მობილობა ორიენტაციის სერვისს მიაწოდებს მაგალითად, ბრაილი სახელმძღვანელოების დაბეჭდის დროს გაითვალისწინებს და მას საჭიროებიდან გამომდინარე. ანუ ეს იქნება ის ცენტრი, რომელიც დაინახავს საქართველოში არსებულ კონკრეტული მიმართულებით ბავშვებს და საჭიროებას განსაზღვროს და იქნება მხარდამჭერი იმ კუთხით, რომ ტექნიკურად, მატერიალურად, ადამიან სპეციალისტების და სუპერვიზიის ფუნქცია ექნება. კი ბატონო, რეგიონში რა ხდება? მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის სწორედ ის ჩანასახი, რაც ჩვენ 2018 წელს კანონში შეტანილი ცვლილებით მოვახდინეთ, მაგრამ აი ამის, რასაც მე უყვები იმპლემენტაციის პროცესში ისთვის ამისთვის საჭიროა ძალიან დიდი როგორც ექსპერტული ცოდნა, ასევე ფინანსური მხარდაჭერა და ეს არის ის ერთ-ერთი ძალიან მსხვილი რეფორმა, რომელიც ჩვენ გვინდა დავიწყოთ, რომ ჩვენ თუ ვაქცევთ ესეთ მხარდამჭერ სერვისს მაღალ დონეზე განვავითარებთ, ეს სისტემა ძალიან დაეხმარება. ჩვენ გვეყოლება უფრო მეტი კვალიფიციური სპეციალისტები, გვიქნება სატრენინგო სივრცეები, სადაც საჭიროების შემთხვევაში მშობლებიც გადამზადდებიან, სპეციალისტებიც გადამზადდებიან და ეს თვალი დაინახავს ყველა იმ საჭიროებას, რომელიც საჯარო სკოლაში იქნება და იქნება ვთქვათ იდენტიფიკატორიც და ასე ვთქვათ მხარდაჭერ. რაც შეეხება სპეციალისტების კვალიფიკაციას რეგიონებში რა მდგომარეობა? იცით რა არის, რეგიონებში რაც თბილისში როგორც ხდება თბილისში გადამზადება, იგივე პრინციპით ხდება რეგიონებშიც, ტრენერები მიდიან და გადამზადების პროცესიც პარალელურად მიმდინარეობს რეგიონშიც. ასე რომ ვერ ვიტყვით, რომ მარტო თბილისში მიდის ეს პროცესი და სხვა ტრენერი, ანუ უკეთესი თბილისში ატარებს და რეგიონში არა. ეს თანაბარი პროცესია, შესაბამისად მოთხოვნა მაღალია, მაგრამ შეიძლება დღეს თუ აი ამ გამოწვევას იმ დონეზე ვერ პასუხობთ თუ წელიწადში 200 მასწავლებელს ვამზადებთ, საჭიროება არის 1000-ის და ეს წლებზე არის გაწერილი. კი ბატონო, აღნიშნული ცვლილების გათვალისწინებით პირველ კლასში ჩასარიცხად განსაზღვრული ეტაპები ერთით გაიზარდა და რეგისტრაცია განხორციელდება 4 ეტაპად. აი როგორც თავში აღნიშნე, აქამდე იყო სამი ეტაპი, ეს იყო დედმამიშვილები, ეს იყო საყოველთაო რეგისტრაცია და მესამე ეს იყო უკვე იმ ადამიანების რეგისტრაცია, რომლებიმათ ვერ შეძლეს პირველ და მეორე ეტაპზე დარეგისტრირება. და მეოთხე ეტაპი ეხა გახდა 4, იმიტომ რომ პირველი გახდა საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების დარეგისტრირება და მას შემდეგ მოდის დედმამიშვილების საყოველთაო რეგისტრაცია და უკვე მეოთხე ეტაპი, ვინც დარჩა რეგისტრაციის მიღმა და ჯამში გამოგვივიდა 4 ეტაპი. ეკა ფაქტია, რომ დიდი რეფორმისთვის კიდევ ემზადებით. გეთანხმებით. და მე გისურვებ წარმატებებს და მოკლედ გადაცემის დასასრულს სამომავლო გეგმებსაც მინდა რომ ვისაუბროთ. ისეთ არის გეგმები მართლაც ბევრი გვაქვს, ერთ-ერთი მსხვილი რეფორმა არის
აი ამ რესურს სკოლების გაძლიერება, ერთ-ერთი რეფორმა არის სპეცმასწავლებლის და როგორ გამოგვივა, ამასაც ველოდებით, ახალი ასე ვთქვათ მომზადების პროგრამის შემუშავება, წელს გეგმავთ ბევრი სტანდარტის შემუშავებას იმისთვის, რომ უფრო მეტად იყოს გამართული, მაგალითად რესურს სკოლის მოდელი დავასრულეთ, მოდელზე მუშაობა, რესურს სკოლას ასევე ჭირდება სხვადასხვა სტანდარტები, ასევე გვიდევს და ფიქრობ ჯესტური ენის განვითარებაზე წელს და ასევე პროფესიული განათლების საფეხურზეც ვაგრძელებთ პროფესიების მიმართულებით რაღაც ვიდეოების გადაღებას, რომ მისი პოპულარიზაცია კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ. კარგი, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ისურვებ წარმატებებს. გადაცემის სტუმარი იყო ეკატ გებუაძე, ინკლუზიური განვითარების სამმართველოს უფროსი და კიდევ ერთხელ ვიტყვინო, ცვლილება შევიდა საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მოსწავლის ჩასარისხად წარსადგენი აუცილებელი დოკუმენტების ნუსხის შესახებ განათლების მინისტრის ბრძანებაში ცვლილებების სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა სასარგებლოდ განხორციელდა. სწორედ ამ თემაზე საუბრეთ ჩვენ გადაცემაში ნახვამდის წარმატებები. რადიო მედის დღის არხი აგრძელებს მაუწყებლობას, მე თქვენთან ერთად ვრჩები მთავარი თემებით, მთავარ სტუმრებთან ერთად, რაც შეეხება ჩვენს მთავარ თემას, 16 იანვარს დატრიალებული ტრაგედია, საზოგადოებას აწუხებს ძალიან ბევრი რამ, ძალიან ბევრი შეკითხვა და ამ შეკითხვებზე პასუხებს ველოდებით ჩვენ სპეციალისტები, ქვესტუმრებიან, ასევე ველოდება სატელეფონო ჩართვა. დარჩით ჩვენთან, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99. მე ამ თემით ცოტა ხანში უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, ასე რომ დროებით დარჩით ჩვენთან.